მოგესალმებით, თქვენ უყურებთ GeoTeam-ის YouTube არხს, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ უყურებთ მორიგე ეპიზოდს ქართული ფეხბურთის შესახებ. ყოველ პერიოდში დინამო თბილისი ძველებურად ვეღარ გვახარებს. საქართველოს ყველაზე ტიტულოვანი გუნდი ხშირად დაუკავშირეს წარუმატებლობას, რადგან ვიდეოც ჰქონდა ჩაწერილი. თუმცა დინამო თბილისში სპორტული მიმართულების ხელმძღვანელად დაინიშნა ადამიანი, რომელიც ძალიან დიდი იმედით ჰყავს ამ გუნდში. ამბობენ, რომ ყველაფერი იწყება თავიდან, სუფთა ფურცლიდან. უნდა გჯეროდეს თუ არა ამ პროექტის დღეს ამის დასადგენად დინამო თბილისის სპეციალურ პირებს გავისაუბრებით. თუმცა მანამ სანამ დაიწყებთ ჩვენი ვიდეოს ყურება, ძალიან დიდი თხოვნა, რომ გამოიწეროთ GeoTeam-ის YouTube არხი და აკნოთ ზარცხილა კი მოიწონოთ ეს ვიდეო მაშასე. საქართველოს ყველაზე ტიტულოვანი გუნდის დინამო თბილისის სპორტული მიმართულების ხელმძღვანელი ალექსანდრე ხვიაშვილი GeoTeam-ის YouTube არხზე. წავედით. ალექსანდრე, პირველ რიგში მაინტერესებს, რა იყო მთავარი мотиваცია ამ პოსტზე დათანხმების? Первое лекше, რა თქმა უნდა, мотиваცია იყო დინამო თბილისი, მშობლიური გუნდი, საყვარელი გუნდი, ყველა ქართველის ალბათ. ამიტომ მე არ ვიყავი გამონაკლისი. იყო, რა თქმა უნდა, კითხვები წინასწარი, რაც გავიარეთ. ამიტომ შემდეგ უკვე ყველაფერი როცა უკვე დავალაგეთ, ასე რომ ვთქვათ, უფრო დავწმუნდი, რომ ეს გადაწყვეტილება სწორი იქნებოდა ჩემთვის. როგორ მიდის მუშაობის პროცესი? საწყისი ეტაპებით გამოყოფილი ხართ, რაც ამ ბოლო პერიოდში გატარდა გუნდში? ზუსტად ორი თვე არის, რაც შეუდეგი მუშაობას, რა თქმა უნდა, სამუშაო საკმარისია სხვადასხვა მიმართულებით. ამიტომ გამოყოფილი ყოველთვის, თუ რამის გამოყოფილი ხარ, ეს უკვე ცუდია. გამოყოფილი არ ვარ, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ჩემი თავს ხო კიდე რაღაც მიმართულებით უფრო გავარღვმავ, ასე რომ ვთქვათ, ცოდნა ის, რაც მჭირდება, რომ ვიცოდე ამ ეტაპზე გუნდში რა ხდება. ამიტომ მიდის სამუშაო პროცესი. თუ შეიძლება, აი თქვენით რომ გითხრათ, რა არის თქვენი უშუალო მოვალეობა გუნდში? ჩემი უშუალო მოვალეობა არის მთელი სპორტული მხარე, მთელი სპორტული მიმართულება. ნუ საფეხბურთო კლუბი არის და რა თქმა უნდა, ახლა სპორტული მიმართულება, სპორტული მხარე ერთ-ერთი მთავარი არის რა. დაწყებული აკადემიიდან დამთავრებული ძირითად გუნდამდე. ამიტომ აქ სამუშაო ძალიან ბევრია. აკადემიაში იგივე სასწავლო პროცესი, იგივე თვითონ სტრუქტურის უფრო დახვეწა, ჩამოყალიბება, იგივე ის მიმართულება, რა მიმართულებითაც აკადემიამ უნდა იმუშაოს. ამიტომ შემდეგ უკვე რა თქმა უნდა კიდე დინამო ორი, ეს ის შუალედი გუნდია, რომელიც აკადემიასა და ძირითად გუნდში როლს არის, სადაც ეს ფეხბურთელები კიდევ ერთხელ თუ ვერ აღწევენ მაგალითად რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში და აქ მაყოფილონ ძირითადი გუნდის მოვალეობები დინამო ორში, მათ აქვს საშუალება სათამაშო პრაქტიკის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სელექცია, რა ვიცი, სატრანსფერო პოლიტიკა, კონტრაქტები, კონტრაქტული სისტემა, ბონუსური სისტემა, ეს ყველაფერი სპორტული მხარეა. ამიტომ კომუნიკაცია მცნელებთან, კომუნიკაცია სტაფთან, სტაფის შერჩევა, რა ვიყო, ყველაფერი ეს სპორტული მხარეა, რაც მე მეხება და გადაწყვეტილებები რაღაც საკითხებში მიღებულია, რაღაც საკითხებში კიდე ბევრი საქმე გვაქვს გასაკეთებელი. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ამ ვიდეოს და ზოგადად GeoTeam-ის სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენაც შეგიძლიათ ნიკორასა და ლიბრეს ქსელებში. ბატონო, თქვენ მუშაობთ ბერგუნდში და მაინტერესებს თქვენი ხედვა, რამდენად მნიშვნელოვანი როლი აქვს სპორტულ დირექტორს გუნდში, იმიტომ რომ დღეს ქართულ გუნდებში ისეა სიტუაცია, რომ ბევრი ითავსებს, ბევრი მწვრთნელი სპორტული დირექტორის ფუნქციებს ქართულ გუნდებში. კიდევ უნდა გითხრათ, რომ ბევრი ქვეყანაში მიღებულია იგივე ინგლისში, როდესაც პრინციპში მთავარი მწვრთნელის ტიტული არ აქვს, ბოს იგი არის მენეჯერი, ესე იწება. ეს ყველა სიმს ახლა მუშაობს, ყოველთვის ეგრე იყო ინგლისში. მათქვია მენეჯერი. არის ბოსი, რომელიც ყველაფერს აკონტროლებს და ეს მიღებულია და ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ყველაზე მთავარი პასუხისგებელი პირი არის მთავარი ცელი შედეგის და ამიტომ აქედან გამომდინარე არის ზუსტად ეს მიღებული მათთან. თუმცა ძალიან დიდი როლი ეკისრება
დირექტორებს, სპორტულ დირექტორებს, მაგრამ იმიტომ რომ ძალიან დიდი სამუშაოა, გასაკეთებელი, როდესაც თქვა წველი თავარი წველი ბოსი, როდესაც ასახელებს პოზიციებს, ეს პოზიციები მოსაძებნია, მაგრამ ძალიან მან ახლა ტრანსფერებს რაც შეეხება მაღალი დონის გუნდებში და მაღალი დონის კლუბებში ძალიან გაწერილია ეს პრიორიტეტები და გაწერილია ეს კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც ისინი პოულობენ ფეხბურთელს. ამიტომ სამუშაო ძალიან დიდი არის, ძალიან დიდი სამუშაოა და ამ სამუშაოს ასრულებს სპორტული დირექტორი. და ასევე სპორტული დირექტორი ბევრ კლუბში, სპორტული დირექტორი ასევე ითავსებს სპორტული კლუბის განვითარების პრიორიტეტებს ხაზავს და იძახის თუ რა მხრივ უნდა განვითარდეს, როგორ უნდა განვითარდეს. თქვა იქიდან გამომდინარე, რომ პირველი გუნდი როგორ თამაშობს და რა სტილით თამაშობს. იქიდან გამომდინარე, შემდეგ არჩევენ იგივე იმ აკადემიის და აკადემიის მწვრთნელებს, რომლებიც შემდეგ ზდიანი ფეხბურთელებს, რომელმაც უნდა ითამაშოს პირველ გუნდში. ამიტომ სპორტულ დირექტორებს არა მარტო პირველ გუნდთან აქვს შეხება, არამედ უფრო მეტი ყველაზე მეტი დიდი სამუშაო ხა პირველ გუნდთან შეხება აქვს კონკრეტულად აი ტრანსფერთან დაკავშირებით, სადაც ის სპორტული დირექტორი ეხმარება მთავარ მწვრთნელს, ძველი ასახელებს კიდევ ერთხელ ეძახი პოზიციებზე, პოზიციების მიხედვით შემდეგ უკვე ის ნახულობს კანდიდატებს და შემდეგ უკვე თავი მწვრთნელი იმ კანდიდატებიდან ირჩევს იმ ფეხბურთელს, რომელმაც უნდა ითამაშონ პირველ გუნდში და უნდა მოუტანონ შედეგი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სპორტული დირექტორი და მთავარი მწვრთნელი ერთი ხედვით მოქმედებდნენ. რამდენად ემთხვევა თქვენი და ალექსანდრე რეხვიაშვილის ხედვები? არა, ერთი ხედვით როგორ ეცი მან არის და სპორტულმა დირექტორმა უნდა იცოდეს ის პრიორიტეტები, რომელიც აქ თქვათ თავარცვენს თითოეულ პოზიციას. აი ეს არის ყველაზე მთავარი, ეს არის ურთიერთგაგება ზუსტად, იმიტომ რომ მან იცის, შეიძლება და ხა როგორ შეიძლება ყველაფერზე თანხმობა არ იქნება და მან დისკუსიები შეიძლება იყოს და ეს შეიძლება ხდება, თუმცა თავი თემა არის ის, რომ მან უნდა ესეთი პრობუტელი უნდა მოძებნოს, რომელიც თქვათ ჯდება იმ კრიტერიუმებში, რომელიც თქვათ აქ გუნდს, კლუბს და რა მიმართულებითაც როგორც თამაშობს, ხო, რა სტილით თამაშობს გუნდი. ამას ძალიან დიდი ბევრი ესეთი ნიუანსია, რა სტილით თამაშობს გუნდი, თქვათ სხვადასხვა პოზიციებს კიდევ ერთხელ უძახ სხვადასხვა მიშოვას ანიწებს, თქვათ იგივე ცენტრალური მცველი იქნება თუ ფლანგის მცველი იქნება თუ საყრდენი იქნება, შემტევი ნახევარ მცველი თუ ფორვარდები. ამიტომ უნდა ჯდებოდეს მათი გემონება ერთმანეთთან, უნდა ჯდებოდეს და ესეც შეიძლება არ იყოს მთავარი უნდა იყოს ის, რომ გაგება იყოს თავარცვლის აგი შეხედულება და ესეთი ფეხბურთელი ჭირდება და სპორტული დირექტორი ზუსტად ესეთ ფეხბურთელს პოულობს და აძლევს მის კანდიდატურას. ეს არის ყველაზე მთავარი. თქვენ არ ამარტო ტრანსფერებზე მუშაობის, ტრანსფერების აღმოჩენის ძალიან კარგი უნარი გაქვთ, რაზეც მეტყოლებს, როცა სოლიგორსკ შახტიორში 700,000 ევრო გუნდს მოუყვანეთ დემირ დარბო, რომელიც შესანიშნავ ფორმაშია იქ. მე მაინტერესებს რამდენად რთული და აზარტული პროცესია ახალი ფეხბურთელების აღმოჩენა. აზარტული პროცესია, გეტყვით ამას, რა თქმა უნდა. ნუ, როცა ადამიანი მთელი თავისი ცხოვრება ფეხბურთში არის, ალბათ უკვე ის ალბათა გაქვს, ალბათ ის ცოდნას, რა თქმა უნდა. ბევრ რაღაც ნიუანს ვანიჭებ მნიშვნელობას, როცა მაგალითად ფეხბურთელს ვეცნობი თუ ახალი ფეხბურთელი არის. ძალიან ბევრ ფაქტორს უკვირდები, არა მარტო მოედანზე, კიდე საჭიროა ინფორმაცია მოიძიო, როგორია ასეთ ფეხბურთელი მოედნის გარეთ, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ნუ რაც შეეხება დარბოს დიდი დარბოს უკვე ნათამაშები ჰქონდა ჩრდილოეთ მაკედონიის ჩემპიონატში და სხვათაშორის ძალიან ისეთი კარგი შტაბის დილობას ტოვებდა. ამიტომ სელექცია და ეს გარდუვალი პროცესია, ეს არასდროს არ ჩერდება, ეს ყოველი წელი შენ რაღაც გარკვეულ ბაზრებს აკვირდები, რაღაც გარკვეულ ჩემპიონატებს თუ რაღაც გაქვს ინფორმაცია, სად ვინ მითარდება. ბევრი ანალიტიკური პროგრამა არის ხოლმე, სადაც შეიძლება რომ განუწყვეტლო შეიძინო ინფორმაცია ყოველი ტურის მერე, სად ვინ როგორ არის და ასე შემდეგ და ასე გააჩნია პოზიციებს, კიდე რა პოზიციებზე
გუნდს ჭირდება გაძლიერება და ამის მიხედვით მუშაობ ყოველთვის. Если мы поговорим о Тенгу Тарго, тоже легенде, которого он привез. Не надо говорить, что он привез. Очень важно этот момент понимать. Он работал с таким директором Солигорск и приобрел Тарго, который стал календаром и сейчас очень помогает команде, они идут на первый месяц. Вот это случайность или все равно он распознал? Честно говоря, когда уже появились слухи о Тарго, очень многие специалисты начали смотреть, как он выступал в прежнем клубе, когда он играл в Северной Македонии. Он даже на уровне Лиги Европы против Нефчи, по-моему, они играли из Азербайджана. Он там показывал приличный уровень, были понятны его сильные стороны. Было понятно, что это действительно перспективный нападающий, даже когда у него на сборах первое время не получалось. Честно говоря, лично я всегда писал, там и после первых матчей не очень удачных, что нужно немного потерпеть, у него есть данные, и он определенно заиграет. Что он заиграет именно так, как он заиграл, конечно, в это сложно было поверить, потому что это явление для белорусского чемпионата, и во многом в нынешнем сезоне Шахтер-чемпион только за счет фактора Тарго. Поэтому, тут опять же, очень сложно сказать, лично ли Рихвиашвили его просматривал, или ему подсказали агенты, или ему спустили эту фигуру сверху. Но если мы говорим конкретно об этом подписании, то, разумеется, это событие, которое повлияло на этот сезон и стало решающим фактором в чемпионской гонке. Раз уж Тарго уже хорошо играл, и логично, что ему уже был интерес и других клубов тоже. Можем мы считать, что Рихвиашвили как менеджер смог убедить его или его агента, чтобы он приехал в Беларусь? Когда у тебя есть мощный финансовый ресурс, мне кажется, это не гиперсложно. Не очень сложно подписывать лучших белорусских футболистов, как Стасевич, Филипенко, потом Скавыш из Батэ. Такое невозможно было представить 5, 7, 10 лет назад. Сейчас это возможно только потому, что Батэ не может тягаться с Шахтером. И когда ты даешь зарплату такую, которую дает Шахтер, у тебя нету в рамках лиги конкурентов. Такая же ситуация по Тарго, за исключением того момента, что наверняка были какие-то конкуренты за пределами Беларуси. Но у Шахтера есть ресурс делать сейчас такие трансферы, платить за легионеров и давать этим футболистам хорошие зарплаты. Пули у Мишни Лаванеси. Оди чаму тоа ти спакторе Рити Чедзлеба, Динамо Схемзонос, Пегуртелис, Мохибла. Раакс Динамо Тбилис имиствуис, ром Европидан карги Пегуртелеби да интересо Сакартвелош тамаши. Ак ехла ме бодис могихтма деталебис эсет рагац давицхев, маграм гетку дзиритат тезисебс. Первый ликше сада чуен вимкопебит ехла. Ес пцкенуале база. Беври минахия, беври база минахия, амитом беври сапсмело комплекси минахия. Пикропро ес ертерти саукетес вари, агмосаулет Европаши, пикропро, постапчота кавшич территориазе, то шейлеба рамуденими база игос киде, ромели шейлеба чаму вардебоз. Тумца пикропро пцкенуале база бахчуен. Ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანია თვითონ ფეხბურთელის განვითარებისთვის, ახალგაზრდა ფეხბურთელების განვითარებისთვის და ამიტომ ამას დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ. Სტადიონი, რა თქმა უნდა, ცხინვალე, ქალაქი, კლიმატი, ეს ყველაფერი გათვალისწინებელია. Შეიძლება აქ ცოტა პრობლემა შევექმნათ, თვითონ გააჩნია ახლა ვიზებს საუბრობთ, საერთო ჩემპიონატის დონეზე, ხო? Потому что Маграмайц Пикропро, Адри Тугвиан, Стори Мушаубит, Свадаску Клубепши и Меди Макром, чемпионат из Доне, Айце Стумца, Симартес Гетвиц, Ром, Айс Атитурия, Рацме, Динамо Тбилиси, структура Шимушауб, да, Атитурия, Рац, Айс Шиг, Шиг, Укуре, Пеха, Соцхват, Ампевус, чемпионат, да, Пикропро, адвили сатамашо, сакартвело чемпионаты яр ари. Бев факторзе адамоки дебули, ძალიან ისე სპეციფიური чемпионаты яри, беври рагаца, бевма рагацам гамакуйбра, симартвело гитхат, беври цота гакуйбрабули ва, вене схуйбра, мегонору упро рагац схвадонезе икнебода. Амито, твитон сатамашот, Пикропро,
თული სათამაშო ჩემპიონატი არის რა. თუმდაც ის ავიღოთ რომ საუკეთესო ბომბარდირს მხოლოდ 14 გოლია გატანილი, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ გოლის გატანა საქართველოს ჩემპიონატში ადვილი არ არის. თქვენ ახსენეთ პირობები. დინამოში გითამაშიათ როგორც ფეხბურთელს და ახლა მუშაობთ როგორც სპორტული მიმართულების ხელმძღვანელი. აი პირობები რომ შევადაროთ, ის ძველი პირობები, როცა ფეხბურთელი იყავით და დღევანდელი პირობები, რაც ახლა არის. დაუჭირო ესე რთულია ფეხბურთელის უცხოელი ფეხბურთელის მოხიბლა. მე ყოველთვის ფიქრობ, რომ ალბათ რა არის ახლა უცხოელი ფეხბურთელის, ახლა ფეხბურთელის რა უნდა იყოს სტიმული, мотивация, რა უნდა იყოს, რომ ეს აღმოსდეს დინამო თბილისის შემადგენლობაში. Ту параллелс გავავლეთ ახლა მე როცა მომიწია დინამო თბილისის შემადგენლობაში, მაშინ ლეგიონერი როგორც ესეთი სტატუსით ფიქრობ არც გამახსენდება დინამო თბილისში ნამდვილად არავინ არ იყო ლეგიონერი ყველა ადგილობრივი ქართველი ფეხბურთელებით იყო და კომპლექტობრივი და წინოვალე ფეხბურთელებით იქ ლეგიონერიც არ იყო საჭირო აი მერე და მერე რა თქმა უნდა ეს კარები და რო გაიხსნა და რო უკვე წავიდა ეს ფეხბურთელების სასვლა უკვე საბოლგარეთ უკვე ქართველმა ფეხბურთელებმა გაუთქვეს სახელი საქართველოს ფეხბურთს და წინოვალე მაგალითები გქონდა რომ ის ჩემი თავის ფეხბურთელები ან უფრო ცოტა უფრო ასე ვთქვათ ძლოვანი ფეხბურთელები რომლებიც წავიდნენ დიდი სახელი მოუტანეს ქართულ ფეხბურთს დღევანდელი ლეგიონერი საქართველოს ჩემპიონატისთვის მე მაინც ფიქრობ რომ ეს უნდა იყოს ამ ფეხბურთელისთვის დინამო თბილისს თუ გვაქვედულობაში მაინც ის ტრამპლინი სადაც მე შეიძლება უფრო ძლიერ ჩემპიონატში რო გადავიდეს და რა თქმა უნდა რომ გუნდისათვისაც რო იყოს რაღაც სარფიანი ბიზნეს პროექტი აქ რა თქმა უნდა უკვე საუბარი უნდა იყოს ახალგაზრდა ფეხბურთელებზე ფლად ახალგაზრდებზეც ვერ ვიტყვით რომ შეიძლება რაღაც დიდი რეზულტატების მიღწევა, იმიტომ რომ ახალგაზრდა მაინც ახალგაზრდა არის და ის გამოცდილება ის ალბათ უფრო გამოცდილება რაც საჭიროა იმ რთულ მომენტებში ეს მაინც ესეთი საკითხი არის რომ ყოველთვის ის ახალგაზრდა ფეხბურთელი ვერ გამოავლეს აქ. ამიტომ საჭიროა ის ბირთვი ჩამოყალიბდეს იმ გამოცდილი ფეხბურთელების, თუნდაც ის ქართველი ფეხბურთელების, რომლის გარშემოთაც ეს ახალგაზრდები განვითარდებიან, როგორც მოედანზე, ისე მოედნის გარეთ. ანუ ჩვენ ვკითხება მშიერი ფეხბურთელები. კაი სიტყვა არის იგი, მეც მიყვარს ეს სიტყვა, მშიერი ფეხბურთელები, რომლებსაც შეუძლიათ დაამტკიცონ თავიანთი უნარიანობა კარგ ჩემპიონატში ამ პერიოდისთვის მაგათთვის წინვალე სავარჯიშო პირობებში, კარგ ფინანსურ გარემოში, რომ იფიქრო მარტო ფეხბურთზე და მეტი არაფერზე. ჩვენ უნდა შევქმნათ გარშემო ყველა ჩვენგანმა ის, რომ ეს ფეხბურთელი ფიქრობდეს მხოლოდ ფეხბურთზე და თავის საქმეზე. თქვენ დაასახელეთ კანდიდატები, თქვათ, გინდათ რაღაც კონკრეტული ფეხბურთელი ეს და ეს ფეხბურთელი. აი შემდეგ რა ხდება? ანუ თავრიცული აღარ ერევა სიტუაციაში მოლაპარაკების მომენტში? აა მოლაპარაკებს გასაქმნებ თავრიცულს. არანაირ საქმე არ აქვს თავრიცულს მოლაპარაკებებში, მან არის რომ თავრე მან შეირჩევა კანდიდატები, იმ კანდიდატებიდან მე ერთად ირჩევს თქვათ იმ პოზიციაზე რა პოზიციაზე შეიძლება ფეხბურთელი კლუბს. ერთხელ თავარცვლელი და შემდეგ რა მოლაპარაკებაში დასაქმე ეს თავარცვლელს და ზუსტად ეგ უნდა იყოს რომ თავარცვლელი თავის საქმეს უნდა იყოს დაკავებული და მოლაპარაკებები ზუსტად ეს არის რომელსაც აკეთებს სპორტული დირექტორი პოულობს კანდიდატებს და შემდეგ უკვე როდესაც უკვე განხილება და გადაწყვეტილება მიღებული იქნება შემდეგ ამ ფეხბურთის ფეხბურთელი მოყავს გუნდში სამწუხაროდ საქართველოში ესეთი ტენდენციაა. ქართული გუნდები იწყებენ დაკომპლექტებას იანვრიდან და ამთავრებენ თებერვლის ბოლოს, თუ უკვე სეზონი იწყება. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის, რომ დეკემბრის ბოლოს უკვე იცოდეთ, რომელი ფეხბურთელები იქნებიან დეკემბრის ბოლოს იქნება თუ იანვრის 10-მდე ზუსტად როდესაც ჩვენ ვარჯიშს დავიწყებთ. ჩვენ ერთ ზაზრის ავართ ორივე, რომ ჩვენ ვიძახით, რომ კლუბი როდესაც წავა შეკრებაზე, უნდა დაკომპლექტებული იყოს ფაქტიურად 99%. ესე თავი თავი არც და აზრი მუშაობს
Динамос ბოლოდროინდელი წარუმატებლობების შემდეგ გუნჩი დაანონსდა რეფორმები, ისაც ბოლო წლებში ხშირად დაანონსდა. მაგრამ თქოს ახლა უკვე საბოლოო და ოფიციალური სახე უნდა მიეცეს, რასაც უხელმძღვანელებს ალექსანდრე რეხვიაშვილის სპორტულ მიმართულებასო. თქვენ ალექსანდრე რეხვიაშვილს კარგად იცნობთ და გულშემატკივარს ასე თქვით, შეუძლია თუ არა კომაქს კონდეს მისი იმედი. Ну, первое лекси мне навтква, что Динамо ყოველთვის განსაკუთრებულად უფრო მგზნობი არია, ანუ მე უფრო მგზნობი არე ვარ დინამოს მიმართ, იმიტომ რომ ნუ რაც არ უნდა ვთქვა, რაც არ უნდა ვილაპარაკო, რომ უცხოეთში დიდი ხანი ვითამაშე, მაინც დინამოელი ვარ. ძალიან გამიხარდა ეს ამბავი. ალექს ვიცნობ ალბათ 35 წელია, ჩვენ ერთ სკოლაში სწავლობდით, ერთ უბანში გავიზარდეთ, ბავშვობიდან მეგობრობთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩემზე პატარაა, სადაშორის კარგად სწავლობდა ყოველთვის და ყოველთვის გამოირჩეოდა, ძალიან მოწესრიგებული იყო ყოველთვის, როგორც ფეხბურთელი, როგორც ხელმძღვანელი და როდესაც გავიგე, რომ შესაძლებელი იქნებოდა, რომ ალექს ყოფილიყო დინამოს სპორტული დირექტორი, ძალიან გამიხარდა. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მინდა ვთქვა, რომ მას ძალიან ალბათ შეიძლება 10-15 წელი ჰქონდა ნამუშევარი ესეთ პოსტებზე, იყო აზერბაიჯანში მუშაობდა, მე ბელარუსიაში მუშაობდა და თუ არ ვშვები, ეხა როგორ ქვია, ლატვია თუ ლიატვიაო თუ როგორ ლიეტუაში ხო, ანუ ლიტვა ხო, ლიტვაშიც მუშაობდა და გამოცდილებას დააგროვა. გამორჩეულა ჩემილია, ვთქვა, რომ არის ძალიან პროფესიონალი, ძალიან მოწესრიგებული და წესიერი კაცი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, იმიტომ რომ როდესაც ხარ ხელმძღვანელი, გარდა იმისა, რომ რაღაცა გესმის, ვიღაცა შეიძლება ნაკლებად ესმოდეს, ვიღაცას მეტად, მაგრამ თუ მოწესრიგებული არ ახარ, ხელმძღვანელად ძნელი სამუშაოა. მითუმეტეს ისეთ სფეროში, როგორიც არის ფეხბურთელებთან და გუნჩი მუშაობა. თქვენ თქვით, რომ მე ვარ დინამოელიო. ალექსანდრე რეხვიაშვილიც არის დინამოელი. არის თუ რა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი? ჩემი აზრით, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. ეს არ არის მხოლოდ დინამოზე საუბარი, ზოგადად, როდესაც თუ ტენდენციებს შევხედავ და ვინც ახლა მეტნაკლებად ინფორმირებულია, ხვდებით როგორ არის, რომ ახლა ანაირი კარგი მწვრთნელიც არ უნდა გახდეს ხავი, რეალ მადრიდის მწვრთნელი ვერ გახდება, ხო? ესეთი ძალიან ბევრი მაგალითი არსებობს. კი, ისეთებიც არსებობს, როგორც მაგალითად კუმანია, რომ ბარსელონაში შეუძლია, აიაქსში შეუძლია, როტერდამში შეუძლია. Ма, ხო, ანუ სხვადასხვა გუნდის, მაგრამ როდესაც ხარ, აი თქვა ჯერარდის შემთხვევაში, რომ ეხა თქვა ალბათ თვალინდელი ან ზეგინდელი მისი კარიერა მაინც ქვეცნობიერად ყოველას გონია, რომ ერთ დღეს იქნება, ხო, და არა, ანუ საბოლოო ჯამი, იმიტომ რომ ხო არის ის, არის ლივერპული, რა ეს არ არის თქვა რაღაცა ჰაერიდან მოტანილი, ეს მარტივათაც სასახსნელია და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გულშემატკივრის განწყობა შენ თვითონ ფეხბურთელებთან შენი კონტაქტი, რომ შენც იმ ნაწილი ხარ და არა ხარ თქვა მარტო იმ კონკრეტულ რაღაცა დროით მოსული ამ გუნჩი, ესეც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და მარტივად მინდა ვთქვა, რომ მე მახსოვს იქ როგორც დუბ შემადგენლობაში, მე მახსოვს როგორც ანუ ჩვენ ერთად თამაშობდით. რა თქმა უნდა მე მოუწია სხვა გუნდებშიც თამაში, მაგრამ მას მარტივად შეუძლია თამამა თქვას, რომ იგი რა თქმა უნდა დინამოელი. და ეს მნიშვნელოვანია. და ეს კარგი. ძაბრ თქვა, არის თუ არა დღეს ქართულ ფეხბურთში კარგი მენეჯერების დეფიციტი? მენეჯერების დეფიციტი, ალბათ არა მარტო ქართულ ფეხბურთში, საერთოდ მენეჯერების დეფიციტი ყველგან არის, მე ესე ვფიქრობ. კარგი ცუცესე, ესე არ ვიტყოდი, ალბათ უფრო ვიტყოდი გამოცდილი მენეჯერების დეფიციტი, იმიტომ რომ თუ პრაქტიკა არ გაგავლია ამ სფეროში,
ჯერ ესეთი ვერანგა შეაფასებს შენ მუშაობას და მეორეც ერთი მაინც უნდა გადატანილი უნდა კონდეს რაღაც რამოდენიმე წელი ან რამოდენიმე რაღაც ისეთი პროექტი რომ უკვე შეესტუმები რაც მაგალითად გააქრო ეს აღარ გამეორდეს ამ პირიქით რაღაც გამოცდილება საიდან შეიძლება უკვე გამოიტანო ის შენიშნები რაც მაგალითად მე რო ნო რო აღარ გამეორდეს ეს შეესტუმები მენეჯერების ნუ ეხლა ესე რომ ზედაპირულად რო გადავხედო ვინსად მუშაობს პრინციპში უმეტესად ვიცნობ ყველა პიროვნებას მშვენიერი ფეხბურთელები არიან იგივე იყვნენ ჩემი კოლეგები მის სხვა გუნდებში მუშაობენ და ვფიქრობ რომ თავიანთ საქმეს კარგად უძღვენ თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს ქართულ ფეხბურთში იმისთვის რომ თქვენნაირი ვაჟათ არხიშვილისნაირი კადრები ჩაბოდნენ აქ სამუშაოდ ალბათ ჩვენი ჩამოსვლა, ჩემი ჩამოსვლა მე კიდევ ერთხელ თქვი რამგან აპირობა ეს სიყვარული პირველ რიგში დინამო თბილისის მიმართ ალბათ შემდეგ და შემდეგ თუმცა ვფიქრობ რომ საქართველოს ის მოიძებნებიან მენეჯერები რომელსაც მთავარია იყოს ის კლუბები იყოს ის სტრუქტურები სადაც შეიძლება ეს ხალხი დავასაქმოთ. შეიძლება იყოს კაი მენეჯერი, მაგრამ გარკვეული პირობები უნდა შეოქმნა იგივე იმ მენეჯერს, რომ იმუშაოს და ის განახორციელოს, ისი განახორციელდება მთლიანად სტრუქტურას ან კლუბს უნდა. ქართულ ფეხბურთში არსებული მრავალი პრობლემიდან არის თუ არა ერთ-ერთი კარგი მენეჯერების დეფიციტი. მე მგონი ზოგადად მენეჯერების დეფიციტზე ვარ საუბარი, გვაქვს საუბარი, არ არის მხოლოდ ეს სპორტული მიმართულებით. ზოგადად ყველგან და ალბათ გამოცდილებაც ცოტა, ანუ დრო არის ცოტა რა, ახლა შეიძლება ჩემთვის და ვიღაცისთვის 30 წელი ბევრი იყოს, მაგრამ იმიტომ რომ ჩვენი ერთი ადამიანის ცხოვრებისთვის 30 წელი ძალიან ბევრი დროა, მაგრამ ზუსტად ქვეყნისთვის ალბათ არ არის ბევრი, ანუ მე გულისხმობ იმას, რომ მაინც განსხვავებული ცხოვრება ქონდა ჩვენ მენეჯმენტის თვალსაზრისით საბჭოთა კავშირის პერიოდში და მე ყველაფერი ჩვენით მოგვიხდა, უნდა გახდა მე ვიწრო სპეციალობები, მე გახდა ვიწროში კიდე უფრო რაღაცა განსაკუთრებულად ცოდნა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის მაინც დიდ უპირატესობას არ ანიჭებდნენ განათლებას, რაც სამწუხაროა, მაგრამ დღეს უკვე ხვდებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია შენი საქმის პროფილით ნიჭიერმა კაცმა იმუშაოს და იქ გააკეთოს, იქ მიაღწიოს რაღაცა კარგ შედეგს, იმიტომ რომ მე მესმის რომ შეიძლება ადამიანი ზოგადად იყოს ნიჭიერი და რაღაცა კაი მენეჯერი, მაგრამ იქ ხო უფრო უკეთესად სადაც მისი კონკრეტულად მისი საქმეა და მისი სპეციალობა, იქ ხო უფრო გაცილებით წარმატებული იქნება. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ამის ნაკლებობა არსებობს, იმიტომ რომ ყველაფერს სამწუხაროდ ჩვენი ყოფიდან გამომდინარე აღარ უკვირდება მის სალაპარაკოა, არ არის მის სალაპარაკო, მისი გასაკეთებელია, არ არის მისი გასაკეთებელი, ზოგადი პრობლემები ყველას ხელს გვიშვის და საბოლოო ჯამში ხდება ისე, რომ ის ადამიანი, ვინც რომელიღაცა კონკრეტული საქმის სპეციალისტია, შეიძლება აღმოჩნდეს სხვა სფეროში, სხვა საქმით დაკავებული და შესაბამის შედეგებიც მე სახეზია. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ძალიან კარგია, რომ ისეთი პროფესიონალი ყავს თბილისის დინამოს, როგორც ალექსი ხუიაშვილია და მომავალში მას აუცილებლად გუნდსაც დაეტყობა ეს აუცილებლად. Я грузинский болельщиков. Хвиашвили сейчас очень интересная персона, потому что, ну, он приехал в Динамо. После того, как он стал чемпионом Беларуси, было неожиданно, что он приехал в Грузию. Ну, потому что, ну, в частности, финансовая ситуация сейчас в Грузии не такова, как есть в Солигорске. А может быть, он что-то знает, Рихвиашвили? В том смысле, что, может быть, он знает, что впереди у Шахтера могут быть трудные времена. Может быть, он знает, что того ресурса, который был у него раньше, и тех возможностей не будет. Мы не говорим тут про какой-то личный интерес его. Я не могу там
какие-то слухи распространять. Я говорю только о том, что я вижу по его работе. Наверняка он просто что-то знает. И плюс ко всему, в «Шахтере» произошла очередная спорная отставка в этом сезоне. Ни один тренер не задерживается на полный сезон из года в год. Почему так происходит, вопрос риторически. И вот эта отставка Григорчука и назначение Гуренко – это полный абсурд, который произошел в клубе. Опять же, я далеко не уверен, что Рихвиашвили имеет к этому какое-то отношение. Но всегда, когда происходят изменения, которые не дают результат, нужно искать человека, который понесет ответственность. Но в данном случае это мои догадки. Так просто происходило и раньше, что если происходило какое-то изменение, то убирали спортивного директора, либо убирали тренера. Такое происходит. Поэтому мне сложно понять, почему Рихвиашвили покинул клуб. Но наверняка просто у него гораздо больше информации о будущем клуба, нежели у нас. Нам очень интересно, какова персона Александра Рихвиашвили, потому что в Грузии мы его знаем из прошлого. Игрок сборной, играл в Беларуси, играл в Латвии, но как менеджер мы его, так сказать, не знаем. Очень интересно, с твоего мнения, хорошо, что я работал в СМИ в Беларуси, как он работал с медиа. Он закрытый человек, он открытый. Как это вообще получалось у вас в Беларуси, сотрудничество с ним? На контакт с медиа он особо не шел. В общем-то, каких-то больших интервью я не помню, комментариев не помню. При этом, конечно, в каких-то персональных общениях с ним общались, например, некоторые мои друзья, поддерживали какие-то отношения, и он, в принципе, может произвести приятное впечатление. Я вполне допускаю, что он, в принципе, довольно приятный парень, не исключаю, но я бы не сказал, что он открыт именно для каких-то публичных комментариев. В остальном, я думаю, что если человек захочет найти с ним контакт, он найдет с ним контакт. При этом он пытался выходить на общение с болельщиками после того баннера, когда после очередной какой-то тренерской замены в «Шахтере». А, там была ситуация в «Шахтере», когда убрали капитана клуба из клуба. И болельщики очень агрессивно это встретили. И это был момент, вы можете найти в интернете, когда болельщики вывесили баннер, что Рихвиашвили, чемодан, вокзал Тбилиси, аэропорт Тбилиси, не помню, но тогда накалилась обстановка между ним и болельщиками, и он даже организовывал встречу, чтобы как-то их переубедить. То есть вот это качество в нем есть, что да, критическая ситуация, от него отвернулись болельщики, очень много критики, очень много хейта и так далее, но он все равно не боялся на это идти, хотя, конечно, насколько я знаю, все его доводы в момент общения, они были не очень убедительны. И каким-то образом перевернуть ситуацию он не смог. И в целом к нему было отношение, мягко скажем, неоднозначное. А если говорить прямо, то скорее негативное. Я хочу сказать, что Ауци дрействуис, ауцебелия туарором, айм сиқвалутан эртат, иқос ис, ботхонеби, так вапопоебули, ткуэнтуис, радс хэмзгалэбэс мимарт гаукт. Радкмаун, да, кидэвэртхэл бидзахи, да, ткуэн китхвас, кидэвэртхэл даубрундэби, менеджерэбис китхвас. Ту менеджерс арша укмэн, ис пиробэби, ра пиробэби, тац, ткуат ис менеджери шэчвэгулия муша убас, ан ис пиробэби, ра пиробэбшиц, ицисом, ам пиробшейлеба ам гарпеули результатис мигцеба эс ауцилебелия амитом ис финансур мхарес ме ერთ-ერთ პირველ ადგილას დავაყენებ იმიტომ რომ დღევანდელ ფეხბურთში და საერთოდ ფინანსების გარეშე არ ამგონია რომ რამე წარმატებას მიღწევა შეიძლებოდეს ამიტომ რა თქმა უნდა ძინა შეხვედრებში ჩვენ გავიარეთ ძალიან ისე დაწვრილებით ეს საკითხი იგივე სატრანსფერო პოლიტიკაში რა როგორ შეგვიძლია სახელფასო საბონუსო ბევრი ბევრი ფაქტორი რომელიც წინას არ იყო უკვე კლუბთან შეთანხმებაში და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ გამეორდა დინამო თბილისის მატჩი მოსიყვარულს და ამ ყველაფერმა განაპირობა რომ
ის წელს ნახევარი კონტაქტი რაც კი მქონდა ჯერ კიდევ სალგურსკის სახლთან იქაც ძალიან გაგებით მოეკიდნენ რომ მე რო სადღაც ხოგან წასული ყავ შეიძლება ვერ გაიგოთ მაგრამ დინამო თბილისი დინამო თბილისია ჩემთვის ამიტომ დასახმნე ჩემებს თქვენ თქვით რომ სანამ ფეხბურთელი არ იქნება წიფე ევროპისთვის ის არ წავა გუნდიდან ყოველთვის სიტყვა მარტივია სათქმელად ამის გეგმა არის დღეს კონკრეტულად გაწერილი იმიტომ რომ ჩვენ გქონია ბევრი შემთხვევა, როცა ახალგაზრდა ფეხბურთელს უარი უთქვამს დინამოსთან კონტრაქტის გადაწერაზე, ხელშეკრულების გადაწერაზე და წასულა მარტივად. არის რაღაც კონკრეტული გეგმა ამ რაღაცების შესაკავებლად? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყოველდღიური სამუშაო, კონდეს უშუალო კონტაქტი ფეხბურთელებთან, კონდეს უშუალო კონტაქტი მშობლებთან, მას წარმომადგენლებთან, მენეჯერებთან და უკვე ვიტყვი რომ ამ მხრივ ალბათ ნაბიჯები გადაირგა და იყო 2-3 ესეთი კითხვის ნიშნის ქვეშ რომ დაისმევა ისეთი საკითხი იგივე მაგ თემაზე რაც თქვენ თქვით და ყველაფერი დადებითად გადაწყდა უბრალოდ აქ დიალოგია საჭირო აქ ესეც რაღაც ალბათ მუშაობის ნაწილი არის რომ ამ ხალხს ამ ფეხბურთელებს ამ მშობლებს ნორმალურ ვითარებაში ეს ყველაფერი აუხსნა რა ელით აქ შეიძლება აქ რა ელით იქ რა ელით ყველაფერი ეს არგუმენტირებულად დაუხასიათო ამიტომ ჯერჯერობით ამ ხრევ ვფიქრობ რომ და იმედი მაქვს რომ ესეთი პრეზიდენტები აღარ გამეორდება და ამ კლუბის წინაშე მოიხდიან პირველ რიგში ვალს ასე რომ თქვა ფეხბურთელი და შემდეგ უკვე ყველასთვის არფიანი ტრანსფერი უნდა იყოს კლუბისთვის ფეხბურთელისთვის მისი მენეჯერისთვის ამისთვის ყველა ერთხარ ეს უნდა იყოს ბარიერის ძალიან აქვს ყველაზე აი რაც არის იმის განვითარებაზე უნდა ვიზრუნოთ აკადემიების და სკოლების განვითარებაზე უნდა ვიზრუნოთ თბილისის დინამოს კი არ ქონდეს მარტო საბურთალოს და ლოკომოტივს და აი რამდენიმე არ მინდა გამორჩეს ავი მე ბოდიშ მოვიქცე თუ გამორჩე არამედ ყველა უმაღლეს ლიგის გუნდს უნდა ქონდეს თავისი სკოლა კარგად განვითარებული და რაზეც ახლა ჩვენ ვაპოვოთ აი ზუსტად მაჭირდება მწოდნის სპორტული დირექტორი რომელიც სორგზაზე დააყენებს პრიორიტეტები რო იქნება რომ აი კარგი აი პრობლემები არა და ამ ბოდიშს მოიხდი ხო მაგრამ პრობლემები არა ცხელთა რაოდენობა ცოტა არის აი ესეთი დონეს რომელთანაც ბავშვები აზრდებიან ამიტომ ამ ხრივაც უნდა ბევრი მუშაოს ჩვენმა ქვეყანა ხო უნდა სწავლა არა ყველაზე მთავარი არის უნდა ისწავლოს ბატონო არც როგორ არის რა ძალიან ბევრი დიდი ფეხბურთელი ვერ გახდა ჩვენ იმიტომ რომ სწავლა უნდა იძახდე რომ ჩვენ რა უნდა ვისწავლოთ და ჩვენ რა მინდა უნდა გვასწავლოთ. როგორ არა რომ რა უნდა ისწავლოთ. ცხოვრება მიდის წინ და 26 წელიწადი მუშაობდა ფერგუსონი და წაიგიცოთ და მას თავის წიგში რო წერს ყოველ წელს მე უნდა განვითარებული ყავი თორე ჩამორჩებოდი და მე უკვე აღარაფერი მესაქმე მომდა ფერგუსონი წამინდა ფერგუსონი მაგას ეძახს. ამიტომ ყველაფერი უნდა ყველა უნდა ისწავლოს. განსაკუთრებით მენეჯმენტი არის გასაძლიერებელი არის ზუსტად აი სპორტული დირექტორების მაგალითად ბათუმის დინამოს ხო ლადო დუალიშვილი ყავს და ვიცი რომ ძალიან კარგად მუშაობს და მანაც ბევრი იშრომა იმისაც რომ ეს იყოს სვათაშორის იქა ძალიან კარგად არის შეწყობილი აი სამუშაო დუალიშვილი თავის საქმეს აკეთებს და რა თქმა უნდა გეგუჩაძე არის პრინციპში თავარი მოქმედი პიროვნება თუმცა მას ძალიან დიდი დახმარებას უწევს დუალიშვილი ხო აი ესე უნდა განვითარდეს ფეხბურთი და კიდევ ერთხელ ვიზრდი რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს პოზიციები რომ ყველას ყველა გუნდს კონდეს და კონდეს და ძლიერი იყოს. რა უნდა მოხდეს ქართულ ფეხბურთში ისეთი რომ ქართულ მენეჯერებს რომელიც უცხოეთში არიან კონდეს ქართულ კლუბში მუშაობის სრული მარტო უბრალოდ ფული მოვიდეს და მეტი არაფერი. აი როგორ არის? ესე იგი სადღაც არის რომ მიდიხარ ფულის გამო, სადღაც მიდიხარ სიყვარულის გამო, სადღაც მიდიხარ ორივეს გამო და სადღაც მიდიხარ რომ შენი ჯერათ რომ შენ ამის გამკეთებელი ხარ, პლუს ამას. აი ხო მე რო მითხრათ რომ მოდი დაჯექი გააკეთე ეს საქმე, უნდა მიხვიდე აქ და მეუნები რომ კი მიდიხარ, მაგრამ ფეხით უნდა მიხვიდე რა. დარება ვიცი ველოსიპედი შემიძლია ეს რაღაც ახალი ისინი როა სკუტერი თუ რა ქვია სკროლითაც შენ მეუნები რომ აი სკროლის ფული არ მაქვს. ველოსიპედი კი ყავს, მაგრამ უნდა მიხვიდე რა და მე ხო ვფიქრობ მარტო დავინიშნე დირექტ გავიკეთე ისა კაბინეტიც მაქვს, კომპიუტერიც, სადღაც დავრეკავ თურქულად თურქეთში თურქულად ვილაპარაკებ ვიღაცას ინგლისურად, ვიღაცასთან რუსულად, ვიღაცასთან ქართულად და
და მერე და მოვიძიე ეს ფეხბურთელები და საბოლოო ჯამში ვერ მოვიყვანე. ყველაზე რთული ეს არის, ანუ შენ თუ სადღაც მიდიხარ ამის ანუ მუშაობაში ხო ხელ უნდა კონდეს იმის საშუალება რომ რაღაცა შეცვალო. თუ უბრალოდ იმიტომ მოდიხარო ის ვაკანსია შესავსებია машин зоги фикровс ხო რა ვიღებ ხა იმ რაღაცას ორგაბიკ ფულს და სულ უმუშევრობას მიჩვენია სახში ვიმუშაო არა ვერ ცვლი ვერაფერს ხო რამდენადაც ვიცი ხიაშვილი არ ჩამოვიდოდა ისე აქ რო ეგ პირობა მას არ ქონოდა რომ მე უნდა გავაკეთო რეორგანიზაცია ყველაფრის რა ჩემთვის რამდენადაც ცნობილია ესია. И последний вопрос и последняя тема. Ты уже забыл эту тему, и в тбилисском «Динамо» сейчас изменяется очень много всего. Там будет новый подход, в общем, это уже началось, новый менеджмент, и в частности спортивную сферу Рихвешули будет один, так сказать. Он будет все делать самостоятельно. По твоему опыту, у него есть это харизма и этот скилл, чтобы он был успешным здесь? Мне сложно оценивать, потому что я не знаю, какая конкуренция в грузинском футболе, какой ресурс у тбилисского «Динамо», какая это команда по бюджету, чтобы оценивать потом его работу. Если он сделает там шестую команду лиги третьей, шестую команду лиги по ресурсу третьей за счет интересных селекционных решений, то, конечно, нужно будет отдать ему должное. Какие-то человеческие качества, которые могут привлекать сперва, да, они, безусловно, у него есть. Есть какая-то харизма, я не буду этого отрицать. Но по его прямой работе, а это поиск футболистов, есть много вопросов, потому что процент удачных подписаний, он очень небольшой. За тот срок, который он поработал в Беларуси. Но там, опять же скажу, была очень сложная в целом ситуация, чтобы как-то вносить ему оценку. Как будет тут, посмотрим, но я думаю, что очень многим, ну не многим, но людям в Беларуси, которые следят за футболом или болеют за Шахтер, им крайне будет интересно посмотреть, чего добьется тбилисское «Динамо» и связать это как-то с работой человека, у которого неоднозначная репутация в Беларуси. Самцухарод поло периодчи Динамо Тбилисис майсури стареба картули фегуртлебцис агар иqo имденат самақо рамденат вкват рац 5 10 15 да манамде цлебис цин ткуни азрит рогур уна шеуцвалот эс тенденция да рогур уна моубрундес картвел гунлатген гуршматкварс гули Динамо Тбилисиске ме пикро марто результатит результатзе карги аравис ар моугомнебия да ар моуфикребия რითი შეიძლება დაუბრუნდეს მაყურებელი სტადიონს. ამიტომ იქნება რეზულტატი, რეზულტატი იქნება სწორი მუშაობით. ამიტომ მხოლოდ რეზულტატი იქნება ის, რომ ხალხი დაინახავს, რომ ეს ხალხი მუშაობს სწორი მიმართულებით. აღარ იფანტება ეს ტალანტი ფეხბურთელები, არამედ ძირითად გუნდში ამოდიან, არამედ თამაშობენ საკმაოდ გამართულად, საკმაოდ ისე როგორც შეესაბამება დღევანდელ ევროპულ ფეხბურთს, ამის შემდეგ უკვე საერთაშორისო არენაზეც ახლა დღევანდელი გუნდიდან თუ მაგალითს მოიყვან, მაგალითად დღევანდელი ძირითად შემადგენლობაში თამაშს ამთავრებს ალბათ 4-5 აკადემიის გაზრდილი, რომელიც 20, 19, 18 წლის ფეხბურთელი და ქვევით მე უყურებ, რომ ბევრ პოზიციაზე ფიქრობ, რომ ჩვენ სადმე ლეგიონერის გაძლიერება ის არ ფჭირდება, იმიტომ რომ ვხედავ, რომ იქ არის ის პოტენციალი, საიდანაც შეიძლება შევავსოთ ეს ფეხბურთელი. ამიტომ სანაკრებო წლოვან გუნდებსაც თუ ავიღებთ, ძალიან ბევრი თბილისის დინამოს აკადემიით არის დაკომპლექტებული ეს ნაკრებები და მე ეს მიხარია მართლა, იმიტომ რომ მათაც კარგი ბიჭები არიან, რომელთაც შეუძლია დიდი ფეხბურთი ითამაშა. სწორი მუშაობით, სწორი საქმის მიდგომით. და კიდევ ერთხელ ვიზახი, თუ სწორად მუშაობ და თუ სწორად მიუძღვებით საქმეს, მაშინ აუცილებლად იქნება რეზულტატი.
Результаты роса аре машины, машин халхи заубундеба стадионс. Მეგობრებო, ეს იყო ჩვენი სიუჟეტი დინამო თბილისის სპორტული მიმართულების ხელმძღვანელის ალექსანდარ ეხვიაშვილის შესახებ. თქვენგან აუცილებლად ველით კომენტარებს ქვემოთ, მოგეწონათ თუ არა ეს სიუჟეტი და მომავალში ვიზე ისურვებდი მსგავსი ვიდეოს გაკეთებას. და ასევე ძალიან მიდაგთ ხოლმე რომ გამოიწეროთ GeoTeam-ის YouTube არხი, დააყენოთ ზარისღილაკი, მოიწონოთ ეს ვიდეო, კარგად და მომავალში ხედავთ.